გამარჯობა თქვენ უყურებთ გადაცემას თქვენი პარლამენტი ტელეკომპანია Argos ეთერში სტუდიაში მუშაობს ანა კანაპლევა. Დღევანდელი გადაცემის თემა განსაკუთრებით ზესტაფონის მოსახლეობას დაინტერესებს. Მაცხოვრებლების თქმით, რკინის შენადნობთა მწარმოებელი ქარხანა ზესტაფონის გარემოს დაბინძურების წყაროა. Ზესტაფონის მოსახლეობა აცხადებს, რომ გაუმართავი ფილტრების გამო ატმოსფეროში ნარჩენების დაგროვება ხდება, რაც ონკოლოგიური დაავადებების გაჩენის რისკს ზრდის. Როგორ არეგულირებს კანონი ამ და სხვა სახის ეკოლოგიური პრობლემების მოგვარებას? Თემაზე ვისაუბრებთ დღეს ჩვენს სტუმრებთან. Ფრაქცია ძლიერი საქართველოს თავმჯდომარესთან ბატონ გია თორთლაძესთან მოგესალმებით ბატონ გია. გამარჯობათ. და მეორე სტუმარი იქნება ზესტაფონის მაჟორიტარი დეპუტატი ნაციონალური მოძრაობიდან ბატონი კახა გეწაძე. მოგესალმებით ბატონ კახა. გამარჯობათ. შეგახსენებთ, რომ კითხვები ჩვენი სტუმრების მიერ არის შედგენილი. Ყოველი პასუხისთვის მათ ეკნებათ მხოლოდ 25 წამი. სანამ კითხვებზე გადავალთ, 25 წამი გეძლევათ იმისთვის, რომ თქვენი პოზიციები გამოხატოთ ამ თემასთან დაკავშირებით. ბატონ გია, გისმენთ. მოგესალმებით. მე ვიცი, რომ წლების განმავლობაში, 10 წლების განმავლობაში ფეროშენადნობი ქარხანა, რომელიც მუშაობდა და არ ქონდა სათანადო ფილტრები, გამოიმუშავებდა გამონაბოლქს, რომელიც წამლავდა მთელ ზესტაფონის რაიონს. სცენარებზე, ფოთლებზეც კი ნახავდით აი მარგანეცის დალექილ მარგანეცს და ძალიან ძიმე ეკოლოგიური მდგომარეობა იყო. რა თქმა უნდა, ეს იწვევდა ძიმე, ასე ვთქვათ, პრობლემებსაც, ჯანმრთელობის თვალსაზრისით სისხლში იყო მარგანეცი აღმოჩენილი და ონკოლოგიური დაავადებები. თქვენ რა მოიწვია? დიდი მადლობა. ბატონ კახა, თქვენი პოზიცია. მოგესალმებით ყველა მაყურებელს. მინდა დაგეთანხმოთ, რომ ეს არის ურთულესი პრობლემა, ეს არის ჩვენი გულისტკივილი და მაქსიმალურად ყველაფერს ვაკეთებთ იმისათვის, რომ კონტროლისგან არ გავიდეს ეს ქარხანა და თქვა ეკოლოგია ზესტაფონის რაიონში, რადგანაც მინდა დაგეთანხმოთ იმაში, რომ ძალიან ძიმე შედეგები მოაქვს თქვა იმ გამონაბოლქს, რაც აქვს ამ ქარხანას და ყველანაირად ვცდილობთ, რომ ეს პრობლემა მოვაგვაროთ. ახლა გადავიდეთ კითხვებზე. ბატონ გია, პირველი კითხვა. ხართ თუ არა საქმის კურსში, რა ხარისხით ბინძურდება გარემო აღნიშნული ქარხნის მუშაობის შედეგად? მინდა გითხრათ, რომ ქარხანა რაღაც პერიოდი იყო გაჩერებული წლების განმავლობაში, ამიტომ ძალიან ნაკლებად გამოიმუშავებდა. მერე ფილტრები დადგა, თითქოს ეს ფილტრები უნდა ყოფილიყო გარანტია დაცვისა. მაგრამ მაინც ბინძურდება. აი ხა ხარისხი და რა დოზით მოიმატა, ასე ვთქვათ, მას მეერად ჩაიხდო ქარხანა, არ ვიცი, მაგრამ ეს პროფესიონალებმა და სპეციალისტებმა უნდა განსაზღვრონ. ფაქტი არის ის, რომ მაინც არ არის საკმარისი, ასე ვთქვათ, დაცულობა ჩემი თვალსაზრისით. ბატონ კახა, თქვენი ოპონენტის პირველი კითხვა. აქვს თუ არა აღებული ფეროშენადნობთა ქარხანას ვალდებულებები გამონაბოლქვის ფილტრაციასთან დაკავშირებით? რა თქმა უნდა, აქვს ვალდებულებები აღებული. ამ ქარხანაში ეს ფილტრები მუშაობს და მინდა გითხრათ, რომ ფილტრები ეს არ არის უბრალოდ რაღაცა ფილტრი წარმოდგენაში, ეს არის ცალკე ქარხანა, რომელიც ფილტრავს ამ ნამუშევარ გამონაბოლქს. ჩემ დასამწუხაროდ ხანდახან ეს ფილტრები ზიანდება ხოლმე და ფეროშენადნობთა ქარხანა ვერ უზრუნველყოფს ძალიან მოკლე დროში მის აღდგენას, რომ ჰაერში ცუდი რკინის მასები არ გავრცელდეს. Ბატონ გია, ცნობილია თუ არა თქვენთვის რა შემოსავალი მოაქვს ქვეყნისთვის ამ კომპლექსს? ზუსტი რიცხვი ჩემთვის არ არის ცნობილი და ეს შეიძლება იყოს კომერციული საიდუმლოებაც, იმიტომ რომ ქარხანა მაინც კერძო გახლავთ. აქედან გამომდინარე, ბიუჯეტში რა თანხაში აქვს, მე ვერ გეტყვით, მაგრამ ზიანი, რომელიც შეიძლება ქარხანამ მოიყვანოს, თუ ის არ არის წესრიგში, ეს არის იმდენად დიდი, რომ ვერანაირი შენატანები ბიუჯეტში ვერ უშველის ამ პრობლემის გადაწყვეტას. მადლობა ბატონ კახა. არის თუ არა ზესტაფონის მოსახლეობა სრულად დაცული ფეროშენადნობთა ქარხნის გამონაბოლქვისგან? მინდა გითხრათ, რომ ჩვენ მონიტორინგს სისტემატურად ვატარებთ ხოლმე. ჩაფხავს ლაბორატორია, რომელიც ლაბორატორია ზომავს ჰაერში ძიმე მეტალების შემცველობას და სხვადასხვა ნაერთების შემცველობას. მინდა გითხრათ, ჩვენი თაოსნობით რამოდენიმეჯერ ფეროშენადნობთა ქარხანა ამისთვის დაჯარიმდა და მინდა გითხრათ, რომ ეს ჯარიმა არ იყო ძალიან პატარა, სოლიდური თანხებით დაჯარიმდა. მადლობა და ბოლო კითხვით ბატონ გიასთან გადავდივართ. ბატონ გია, გაქვთ თუ არა რაიმე წინადადებები, თუ როგორ შეიძლება აღმოიფხვრას არსებული პრობლემა, ისე რომ მოსახლეობამ არ დაკარგოს სამუშაო ადგილები? სამუშაო ადგილები არ უნდა დაიკარგოს, პირიქით ქარხნის ხელმძღვანელობამ უნდა შეასრულოს ბოლომდე ვალდებულება. ასეთი ტიპის ქარხნები უამრავია მსოფლიოში, ამიტომ ველოსიპედის გამოგონება არ არის საჭირო. უბრალოდ უნდა მოიძიონ პროფესიონალები, მოიძიონ ფილტრები, დადგეს და დამონტაჟდეს ქარხანა ისე, რომ მოსახლეობა არ დაზარალდეს. თორე თავისთავად ქარხნის არსებობა, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნისათვის. ბატონ კახა, ბოლო კითხვა. რა სიხშირით იცვლება ფილტრები და უზრუნველყოფს თუ არა ეს ფილტრები მოსახლეობის სრულ დაცვას? მე ნამდვილად არ ვიცი ფილტრები რა სიხშირით იცვლება, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს არის ძალიან დიდი პროცედურა და დიდი პროცესი. Ყოველ შემთხვევაში ქარხანა და მისი ადმინისტრაცია ცდილობს რომ მაქსიმალურად მწყობში კონდეს ეს ფილტრები. Ჩვენ მაქსიმალურ მონიტორინგს ვაწარმოებთ და ყოველთვის ვართ საქმის ყურში თუ რა ხდება ამ ქარხანაში და ვფიქრობ რომ ჩვენი ყველა მოსახლის ყურადღებით უნდა გამოსწორდეს ეს პრობლემა ზესტაფონში. და ბოლოს კიდევ 25-25 წამი გეძლევათ იმისთვის რომ შეაჯამოთ ჩვენი საუბარი. ბატონ გია, გისმენთ. მე მინდა დავადასტუროთ ჩემი დამოკიდებულება ზოგადად ქარხნისა, იმიტომ ძალიან ბევრი ადამიანი აქვს დასაქმებული და თუ კიდე უფრო გაფართოვდება მისი ასე ვთქვათ მუშაობა, კიდე მეტი შეიძლება დასაქმდეს, მაგრამ თავარი ის გახლავთ რომ ჩვენი მოსახლეობა არ უნდა დაზარალდეს ქარხნის მუშაობისგან. არ უნდა იყოს მოსავალი, ასე ვთქვათ დაზიანებული, არ უნდა იყოს ხალხის ადამიანების სისხლში, არ უნდა ჩანდეს რომ იქ არის ასე ვთქვათ ცვლილებები და ონკოლოგიური დაავადებებისგან უნდა იყოს დაცული. აი ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. Потом как агисмент. Минда гитхат ром. Эс перошина да кархана арист экономику да залиян мнишнулован чуени куекни сатуис тумцага масаукс залиян беури минусиц залиян беури плюсиц ам карханаши арист დასაქმებული 2500 ადამიანი თლიანად სისტემაში არის 3500-ზე მეტი ადამიანი დასაქმებული და ვფიქრობ რომ ეს ერთი ხელის მოსმით ამ ქარხანას ვერ დავანგრევთ და ვერც სხვაგან ვერ გადავიტანთ. Ასე რომ მაქსიმალური კონტროლი უნდა განვახორციელოთ. დიდი მადლობა მინდა გადავხადოთ ჩვენს სტუმრებს გადაცემაში მონაწილეობისათვის. ასეთი იყო თქვენი პარლამენტი დღეს. მე ამით გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე.